Italis Eronul Dresasal, Sakartolos, its Agnishna, and Expo Georgias Pavilion, she Italis Republicis Trisad Mitsunli Ronis Sebagai Martates Ras Ormuts, El Chatarabulisa, Alta Sakal, Horeperendum, Misheda Gabis Mihadit, Corres Mosakleo Pistid Manazal, Mamonarchum, Martolobas Republicat, Kardak Narcia. Ceremonia Sakartol Shakraita Buliel Chebidas, Ronis Sebas, Sakartolos, Helisupleba, Sagarosak Metaministris, Motkilets Armod Genta. Anna Brola, the Shaft of Tahla Pirda Piretersiana, Rogor, Aginishneba, Italis Republicist. Musica, gastronomy, და კულინარიული შესაძლებლობები, რომლითაც მდიდარია იტალია, ასევე იტალიური პროდუქცია, მოკლედ შესაძლებლობას აძლევდა ღონისძიებაზე მოსულ ადამიანებს, რომ გაცნობოდნენ ყველაფერს იმას, რასაც რა ფორმითაც არის იტალია ჩვენს ქვეყანაში წარმოდგენილი, ქვეყანა, რომელიც 78 წლის იუბილეს აღნიშნავს რესპუბლიკის დაარსების, ბუნებრივია, რომ თავი მასპინძელი იყო საქართველოში იტალიის ელჩი, რომელმაც ჩვენთან საუბრისას აღნიშნა რომ ქართველებს და იტალიელებს ძალიან ბევრი საერთო აქვთ ეს იგრძნობა მისთვის ყველგან სადაც ის მოგზაურობს და აღნიშნა რომ ბუნებრივია იტალია არის საქართველოს მეგობარი და გულშემატკივარი ყველა წამოწყებასა თუ ინიციატივაში სწორედ ამ ნაწილზე გაამახვილა ყურადღება საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ რომელიც წარმოადგენდა ამ შემთხვევაში დიპლომატიურ უწყებას და ალექსანდრე ხუთისიაშვილმა თქვა რომ მადლობელია ამ ქვეყნის რომელიც მუდამ არის ჩვენი ქვეყნის მაჩორის ევროინტეგრაციის აქტიური მხარდამჭერი ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე. Დღეს ჩვენ ვზეიმობთ იტალიის რესპუბლიკის დღეს, როდესაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იტალია მონარქიიდან გარდაიქმნა იტალიის რესპუბლიკად. ამ დროს ქალებმა პირველად ისარგებლეს ხმის მიცემის უფლებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო. ამ დროიდან მოყოლებული იტალია იზრდება, ვითარდება, საერთაშორისო საზოგადოებაში, გაერთიანებულ ერებში ინტეგრირდება. რომი გახდა ევროპული კავშირის ერთ-ერთი დამფუძნებელი. წელს იტალია დიდი შვიდეულის პრეზიდენტი ქვეყანაა და ჩვენ მუდამ მივისწრაფით არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის, არამედ საერთაშორისო საზოგადოების თანამშრომლობის, მშვიდობისა და განვითარებისკენ. Რა შეეხება საქართველო-იტალიის ორმხრივ თანამშრომლობას, უამრავი მსგავსება გვაქვს. Იქნება ეს სპორტის სიყვარული, ღვინო თუ საკვები, მაგრამ ასევე ბიზნესის კეთება. Ძალიან მეგობრულები ხართ და სადაც არ უნდა წავიდე საქართველოში, მუდმივად ხვდები ვინმეს, ვინც საუბრობს იტალიურად. Უყვარს იტალია და იგივე ხდება იტალიაში, როდესაც იქ ქართველებს ხვდებიან. Მადლობა მოლოცვისთვის და იმედია დღეს ყველა ისე ამოვნებს. Უნდა მიულოც ამ მშვენიერ და ლამაზ დღეს იტალიელ ხალხს, რა თქმა უნდა, პირველში მშვიდობა, კეთილდღეობა, განვითარება. Ჩვენ ძალიან ვაფასებთ იტალიასთან თანამშრომლობას. იტალია ჩვენ გვერდში გვიდგას ჩვენ ევროპულ და ევროატლანტიკურ გზაზე. მაქსიმალურად გვეხმარება, რომ ქვეყნის ტრანსფორმაცია მოახდინოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა მიმართულებით შესანიშნავი ურთიერთობა გვაქვს, ეკონომიკური მიმართულებით, განათლების მიმართულებით, კულტურული მიმართულებით, ხომ განსაკუთრებული გამორჩეული ურთიერთობა გვაქვს და მე მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო იტალიელ ხალხს ეს დღე. Დღეს იტალიის ელჩმა და საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ალექსანდრე ხუთისიაშვილმა მიმართეს სტუმრად მოსულ ადამიანებს. დიპლომატიური კორპუსი იყო წარმოდგენილი იტალიის დღის საზეიმო მიღების აღნიშვნაზე. შემდგომ უკვე იყო კულტურული ნაწილი, ღონისძიებები, სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა საღამოს მუსიკალური ნაწილი და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ იტალიის რესპუბლიკის დღე, რომელიც დღეს ექსპო ჯორჯიაში აღინიშნებოდა საზეიმოდ, უკვე დასასრულისკენ მიდის. Madloba, Ana Brolze, Saubrovda, Pirda, Pir, Etership.